გამარჯობა, ეს გურმანის ეკალია. გურმანის ეკალი და მე, მისი წამყვანი შონზო ვიმყოფებით ამჯერად ამერიკულ ხასიათზე. ამერიკულ ხასიათზე ყოფნა ნიშნავს ამერიკული საკვების მიღებას, ანუ ბურგერების და აი გამოჩნდა მე მგონი კადრში წარწერა ბურგერ კლაბი, რომელიც მდებარეობს ძალიან პოპულარულ ადგილას კოსტავა 70 ნომერში. ჩემს მოპირდაპირე მხარეს ჩანს სპორტის სასახლე, ფოთოლა და ამბები, საყვარლობები და ეხლა უზარმაზარი ნერწკვის ფონზე შევალ ბურგერ კლაბში და კრავთ ბურგერებს დავესწრები. წავედით. იქ ანტრესოლის ზევით, ეს ხეები მოყოლებული დიზაინში, ჰამაკი. არც რამდენად ჩემ წონაზეა გათვლილი, მაგრამ ან ვიხილოთ თემა კლასიკური Grand Grill Tasty, ლეგენდარული ბურგერი, Black Burgerio. უცნაურად გამოიყურება Black Burgeri, ანუ Black Combo თუ შეიძლება Caesar Burgers გაგისინჯავთ და rolls გავსინჯავ ერთსალს, beef fresh rolls. რახან საქონლის ხორცია დავამატებ ბეკონს. დავამატოთ ბეკონი და დავამატოთ ყველი. Caesar-ი ქაცმით. კი ბატონო. 40 სანუარი და 5 წელი. გაიგეთ ფასი კარგად? ჩეკსაც განახეთ. კი ბატონო. აი ჩვენი ჯადოსნური პეიჯერი როგორ ეკავს, ვიბრაციაც აქვს ხმათისთვის, ეს ნიშნავს, რომ რაღაც კაი ამბავი ხდება ჩემ თავს. წავედი, ცოტა ხანი დაგტოვე. ამას მიუტან. აჰა, ჩვენი მენიუ. აი, შავი მუგუზალევით ბურგერი, კომბო ამისი და აგერ კარტოფილი და აგერ მარაკუეს ლიმონათი. ეს მეორე მაგარი ბურგერი, რომელიც არის ქათმის და როლი. აქ არის ხახვის რგოლები, კეისარი, იულიუსი. ასე და ამრიგად, ნახოთ რას გეტყვის სალათი Caesar. ბოსტნეული ჯერ შიგნიდან, იმიტომ რომ რეცეპტორები კარგად გახსნას. შახეხილი ყველი. პომიდორი. ქათმის ხორცი. ხო, ხორცი არის ახალი ძალიან, გაუყინავი. ფრეში, ანუ ცოცხალი. შესაბამისად, ყველა გემოვნური თვისებები რაც უნდა კონდეს ბურგერში ხორცს. პირდაპირ ვალნათლივ ჩანს და პირნათლივ. კიდე გავამახვილებდი ყურადღებას მომზადების ისწრაფეზე, იმის გათვალისწინებით, რომ ახალი ხორცია შესაბამისად წყალს ცოტა ოდნავ მეტი დრო ჭირდება, მაგრამ აი რაშის პერიოდშიც კი, როდესაც ძალიან დატვირთული არის და ბევრი შეკვეთებია, 15 წუთს არ გაცდება. ასე გვპირდებიან აქაურობას. აქაურობის მეშვეურები შეკვეთის მომზადება. გულზე ხელს დავიდებ და ვიტყვი, რომ აი ხანი ესეთი გემრიელი შეზავებულის და გემოების Caesar-ი არ მიჭამია. მოდი გავსინჯოთ ხახვის რგოლები. ატომღაც ასე მოთხოვნადი რამ აქვს ამ ადგილას. აი თურმე რატომ. რა კაი რამეა. ხახვის რგოლებიც გავსინჯეთ. და რაც თავარია გავანადგურეთ. საინტერესოა როგორი იქნება დესერტიც. ვა
მარაკუიას ლიმონადი, მარაკუიას წვენმა დაგლიჯა ბინაკი. ეს ჩემი ყველ და ბეკონ დამატებული ბიფი, ანუ საქონლის ხორცი, აბა, როგორი როლია ვნახოთ. ვაუ, რა კარგი გადაწყვეტილება იყო, რომ ბეკონის მივეცი და ყველეს. ურა გახსნა გემოები. მომეწონა ჩემი გადაწყვეტილება. შევაქეთ ჩემი თავი. ჩალის გემო რო დაკრავს ხოლმე, გაყინულ ხორცს, ის ვაფშე არა აქვს. უნაზესი ხორცი, აი ერთი სიამოვნება რო არის, რომ კბეჭ, აი ნაჭერს ხორცისას. ვაუ. როლში გასახოი ყურიც. აი ეს ბურგერის ფუნტუშებიც. ყველაფერი აქ მზადდება. ესა გადის ესა. იერიში მივიტანე ქათმის ბურგერი. ცეზარის ბურგერი. მაგარია. ვერბერთელა ქათამი და მთელი ქათამი ჩაიდო შიგნით თუნდაც ამბობდეს. და ეს ფუნტუშებიც როგორი ფაფუკი და კარგია. სწორი ფორმის არის, სწორი ზომის არის. შეფუთულიც ისე არის, რომ აი აზრები რო ცვივა ხოლმე ამერიკულს. მურზუ არ გამოდის. მაინც ესთეტიურად ჩამოგამო. გურმანის ეკალის მაყურებლებო. ქათმის ბურგერი, ანუ ცეზარ ბურგერი დამარცხებულია. გემრიელი ჭამის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი. აუ ეს კბილი соуსი რა კაცია. რომელიღაცა კენკოვანის ჯემია. აი მოტყუს რო არა მომჟღოთ, არ ვიცი კენკოვანების სახელები ბევრი. ჟოლოსი? შემიყვარდა აქაურობა. ეხლა სპეციალურად ჩაუსაფრდი, რა შეიძლება გემოს ფეიერვერკში ხენჯი მოვნახო. ეკალი გამომივიდა უცებ. ჯერჯერობით ვერაფერ ხენს ვერ ნახო. არის მომენტები, როდესაც ხდები ადამიანი ამხელა სიამოვნება არის ჭამა. აი მომენტი ვაქ ახლა. ჰაი კლასის ნამუნამუ იყო. ერთნიშნულოვანი. აკი გითხარი, დესერტზე გავიწევ მეთქი, ისევ თქვენთან მოვედი.
და თქვენი შეხედულებისამებრ რამე კარგი დესერტი მინდა? შემიძლია შემოგთავაზოთ ბრიუსელის ვაფლი, რომელიც გვაქვს რამდენიმე სახის, მაგრამ ყველაზე გემრიელი რომელიც არის, ეს არის ნუთლით და ნაყინით. დიახ. კარგი. აუცილებლად ბრიუსელის ვაფლი ნუთელით და ნაყინით. კაპ. ავატრიალოთ. ბელგიური ვაფლი, შებუთული, ნუტელათი და ნაყინით. ეხლა უკვე შემიძლია ესე ნაზად, შვიდად, აუღელებლად. მას შემდეგ რაც გამარჯვება მოპოვებულია, მას შემდეგ რაც ყველა ბურგერი, ყველა როლი, ყველანაირი ბურგერ კლუბის საკვები გამარცხებულია. მივეცე ნეტარებას თან პატარა შეფასებად შემოგთავაზო. ინტერიერის შეფასებით დავიწყებ. ხედავთ ესეთი გახსნილი, ღია, არავისთვის არც ერთი თვალისთვის დამალული ადგილია. სამზარეულოც გაათვალიერეთ კადრებით. ვაუ. ესე იგი, შემთხვევით რომ მოხდეს ისე რომ აქ არამშიერმა გამოვიარო, მაინც გავაჩერებ და დესერტის ვისართმევად მაინც შემიძლია. თემას შევკრავ იმითი რომ ამ შემთხვევაში ვაფასებ მხოლოდ ინტერიერს, ვიზუალისას და უწერ ათქულას. მივედით ყველაზე მთავარზე. გემოებზე. გამაოგნებლად გემრიელი ჩემი დანამატებიანი როლი ვჭამე. ხარხვის გოლები. რატომ მოსწონთ? რატომ განსაკუთრებით მოთხოვნადი აქვს? დავასკვენი რომ ისე და ისე გემოს გამო ფანტასტიკური ასე. ქათმის ბურგერი, ცეზარ ბურგერი. Impossible. ამ შემთხვევაში ჩემი ფავორიტი, რომელიც ბოლოსთვის მოვიტოვე და შევჭამე. დედასფიცავარ ბურგერი იყო. რაც არაფერს არ ვიტყვი, თქვენ თვითონ მიხვდით როგორი იყო. დედასფიცავარ, აი ეგეთი ბურგერი იყო. დაპაკეტდა დღევანდელი გადაცემა. ყველაფერს ადგილი მიეჩინა, ყველაფერს თავისი სახელი დაერქვა. ყველას გირჩევთ მოხვიდეთ ბურგერის მოყვარულებს ბურგერ კლუბში და მიირთვათ უგემრიელესი როლები და ბურგერები. 30 ქულა ჩემგან ბურგერ კლუბს. მომავალ შეხვედრამდე.